დაი მოვიდა 4 შაბათი მოვიდა 5 საათი და მოგესალმებით ყველას არ დაიდარდო სტუდიიდან ეთერში გადაცემა გზაჯვარედინი ეზოთერიკოს ანზო როდიშარია და თაკოსთან ერთად მივესალმოთ ანზო როდიშარიას საღამო მშვიდობის ბედნიერი საღამო ყველას მივესალმები ჩვენს მაყურებელს მსმენელს დღეს 21 დეკემბერია რაც იმას ნიშნავს რომ ჩვენი მფარველი ანგელოზის დღე არის დღეს მისი ძალა დამცველობითი ფუნქცია, ყველაზე ძლიერია ჩვენი ხმა, მას ყველაზე კარგად ესმის და შეუძლია რომ შეისმინოს ის თხოვნა, რომელსაც ჩვენ მას მივაწოდებთ, რომელიც გულით გვინდა და ამ დღეს ვიყენებთ ხოლმე სპეციალურად, რომ მთელი 2023 წელი ვიყო დაცული და ახლოს ჩვენს მთავარ ანგელოზებთან, რომ მათი დამცველობითი ფუნქცია იყოს მთელი წლის მანძილზე ჩვენს გვერდით. მარჯვენა მხარზე გვეჩდნენ ჩვენი დამცველობითი სულები, ამიტომ გილოცავთ თქვენი მფარველი ანგელოზის დღეს და გისურვებთ, რომ მან გიხსნათ ყველა იმ საფრთხისგან, რომელიც ხელი შემშლელია. და რა მაგარია, რომ დღევანდელ დღეს დაემთხვა ზუსტად ჩვენი გადაცემაც, ხო? ბატონო, დღეს დაიწყო 10 ვლა. დღეებისა, როცა მზე არის, ასე ვთქვათ, ცოტათი უფრო სუსტი, მინელებული, მისი ენერგია ისეთი ძლიერი არ არის, როგორც აქამდე, და იწყება შობის პერიოდი, 25-ში უკვე მზე იქნება ცოცხალი ახალი ძალებით, ახალი ციკლით შემოვა, ასე ვთქვათ, ჩვენ სამყაროში და აი ამ დღეს 25 რიცხვში ასევე კარგია რაღაც ახალი მოქმედებების, ახალი, ასე ვთქვათ, გეგმების, ახალი სურვილების ჩაფიქრება, განახლება ჩვენიც, იმიტომ რომ მზე ხო ჩვენ სხეულთან, ჩვენ ცნობიერებასთან, ჩვენთან არის კავშირში და თუ ჩვენ აი ამ დღეს მივცებთ იმ იმპულსს, რომ ჩვენც გადავინაცვლეთ, ჩვენც დავიბადეთ, ჩვენც ტრანსფორმირდით გარკვეულად, ეს იქნება ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, მოქმედება, რომელიც დაგვეხმარება მთელი 2023 უფრო გრანდიოზული აღნიშნვა რომ მოხდეს აი ამ იცით რა არის გრანდიოზულობაში ქართველებს ვერავინ ვერ დაგვხვდებს იმას რომ არ ვახერხებთ მაგასთვის განმეობაში ვახერხებთ ხო ჩვენ გვახასიათებს ესეთი გაბევრება აი ამ დღესასწაულების თუმცა არის ის რომ ამ დღეს უნდა მოხდეს გარკვეული ცვლილება ემოციური მდგომარეობის სიხალისე აღნიშვნა მილოცვა ერთმანეთისთვის რომ აი მზე დაიბადა და მზეს აქვს გარკვეული თავის დადებითი ენერგია და რაც უფრო აქტიურები რაც უფრო დღესასწაულის მქონეები იქნებით შინ და გარეთ მით უფრო უკეთესად წარემართება ჩვენი მოვალეობა როგორც თუნდაც ახალ წელს ხო როგორც ჩვენ ავღირიშნეთ პირველი იმპულსი პირველი ძალა პირველი ასე ვთქვათ ნაბიჯი იწყება როცა ჩვენ შეგვიძლია ახალ ციკლში ახალ წელიწადში ჩავდოთ ის მთავარი სიცოცხლის უნარიანობა რაც გვაქვს ჩვენ ვიცით რომ მარტში ჩვენ გვაქვს კიდევ ერთი საინტერესო ასპექტი და ის სანამ ახალ შობილია ჩვენი მზე მარტამდე აი ამ პერიოდში ჩვენ მას ესე ვთქვათ ვზრდით საკუთარ თავში და ვეუბნებით რომ თქვენი ნიშნის მიხედვით აი ჩვენ ყოველას ჩვენი ასტროლოგიური ნიშანი გვაქვს ზოდიაქოს გულისხმობ ამ შემთხვევაში აი ამ ნიშნის თავიდან განახლება თავიდან დაბადება მისი გაძლიერება და ეს ყველაფერი მოდის ჩვენი პოზიტივიდან არ არის პოზიტივი ერთგვარი ასე ვთქვათ გადამრჩენელი ძალა სამყარო მეტოდოს თულად არის მოწყობილი ვიდრე მხოლოდ პოზიტივი ჩვენი წინაპრების პოზიტივები ვაყოფილიყვენ დაკარგავდნენ ქვეყნებს ხო მაგრამ ნახეთ როგორ არის აუცილებელი არის რომ ის მუხტი ჩაიდოს რისი მიღებას თქვენ ჭირდებათ რაც გვინდა რომ დაგვებრუნდეს მერე ხო ნაწილობრივი თუ თქვენ გრძნობთ რომ რაღაცა შიშები ფობიები ემოციები გაწუხებთ ნერვიულობა სტრესები ვერ პოულობთ თქვენს ადგილს შინაგანი ეს დამოუკიდებლობის განცდა რომ ერთი მთლიანობას წარმოადგენთ არ გაქვთ მაშინ აი ამ პერიოდში პირიქით შეიძლება ჩაითვალოს რომ ძალა სიძლიერე პირდაპირობა რაღაც ისეთი უნარები რომ მეთაც ამტკიცებთ რომ თქვენ
თავში სრულ ფასოვანი და ძლიერი ხარ, შეგიძლიათ გააღვიძოთ. ვისაც პირიქით მეტა დააქვს ეს აგრესიულობა, ეს პირდაპირობა, ნეგატიურობა და თავისი თავი თავადვე აწუხებს, მას შეუძლია რომ განსაკუთრებული პოზიტიური ენერგიები უფრო ატრანსფორმიროს. ვის ეშინია ზოგადად ნეგატივის, ხო, ვის ეშინია სირთულეების, მათ ვისაც არ შეუძლია პასუხი. ვისაც შეუძლია რომ უპასუხოს აგრესორს, მას არ ეშინია მისი აგრესიის, ხო? Principii mese ambu polmero agresiul xalqi iseni arian holme vints tsqolasamde eshiniat shinagani shishebi atsxebt kho min tavis tavis dartsmunebuli am dgradi is ver ikneba agresiuli dagetakhvebis manits ro qola sirtules gaunklabdeba da es ekhla vints kotkotebs am shontkhovashi no araprad isetat gansakutrebulat me pikabe get khalqs ar tsunami vaktsiot kho qoratreba ai me visavle drostan erta tsrebtan erta dro ver ადრე ცოტა მაღიზიანებდა, ცოტა მოქმედებდა ეს აგრესიული ხალხი, მაგრამ ნელ-ნელა უკვე კონტროლი ვისწავლე, ასე ვთქვა, ხო? ალბათ გამოცდილებასთან ერთად და ასაკთან ერთად მოდის კიდეც ეს ყველაფერი. კოღოს ნაკმესად შეუძლია ადამიანი მოკლოს. სხვადასხვა ვირუსები შემოიტანოს ორგანიზმში, ხო? ამიტომაც მთლად მასეც ვერ ვიტყვით, რომ ყურადღება არ უნდა მივაქციოთ, მაგრამ უნდა გვესმოდეს და ვიცოდეთ რატოა ეს ყველაფერი. ჩვენ გამოვიწვიეთ, ჩვენ ვაფორმირეთ ეს აგრესია და ჩვენ ვართ ამაში დამნაშავენი, თუ თვითონ თავისი მცირეს ვერ მოერია და ეს კალმახივით, ესე ვთქვათ, უჰაერობით ცდილობს, რომ იფარტხალოს. არა, ნუ ეს გასარკვევია მაინც, ესეთი შეუმჩნევლობა და არახქმა ამ სიტუაციის და უბრალოდ ესე სადღაც საკუთარ ნირვანაში დაკარგვა სწორი გამოსავალი ყოველთვის არ არის. ხო, მაგრამ ძირითადად ადამიანები ხომ აი ფიქრობენ, რომ მაინც ხვისი ბრალია და არა თქვათ ის, რომ ჩვენგან გამოწვეული გახდა ეს ადამიანი, თუნდაც აგრესიული. ძირითადად უფრო მაინც ადამიანებს უყვართ გადაბრალება. ხო? ну ეს იცით როგორ რაღაცა არის, რომ ბევრი ფსიქოლოგი, ბევრი ეზოტერიკოსი მათ შორის და არა მარტო ამბობს, რომ ყველაფერი თქვენი ბრალია. ყველაფერი თქვენზეა. ყველაფერში თქვენ ხარ დამნაშავე, ეს სადღაც სტრესავს სადღაც, იმიტომ რომ ყველაფერი არ არის მართლა ჩვენზე, ხო? რაღაცეებმა ხელი უნდა შეგიწყოს და ის რომ შენ კარგი ხარ, ის რომ შენ კეთილი ხარ და აღმოჩნდი სივრცეში, სადაც ბუროტები არიან, ორი ვარიანტი გაქვს, ხო? პირველი დარჩე კეთილად და გაეცალო და მეორე გახდე ბუროტი და შეუერთდი. Ну, პირველი ჯობია აშკარად. ხო, მაგრამ მაგრამ შეგუება რთულია. ის რომ შეინარჩუნო ჩვენ გარეწარი ადამიანები ხო არ გვიყვარს გარეწრიდან მოსულები. ამიტომაც შენ თუ ძალიან კეთილი, ძალიან პატიოსანი, ძალიან კარგი, ძალიან ლამაზი, ძალიან მაშინ შესაბამისად შენ მიუღებელი ხარ, იმიტომ რომ შენ ჩემნაირი არ ხარ. ისეთი როგორიც მე მინდა და ზოგადად ატვარიან ანზორა იცი როგორი ადამიანები აი რომ იფუთებიან კარგად რომ კეთილები აი ზოგადად რომ ხვდები რომ ადამიანი მთლად ისეთი არ არის მაგრამ უნდა რომ თავი წარმოაჩინოს საზოგადოებამ დააწესა აი სტილია საზოგადოება აწესებს ამ მოთხოვნას თუნდაც რელიგია აწესებს ამ მოთხოვნას შენ თუ კეთილი ხარ ესე кайტიპი ხარ და მისაღები ხარ და თუ შენ ბოროტი ხარ ნამდვილად და ამას მიჩვენებ ო რაღაცა პრობლემა არა, საზოგადოება ადამიანები იმისთვის რომ ადაპტირდნენ, იმისთვის რომ კომუნიკაცია ქონდეს, იმისთვის რომ განვითარდნენ და მიწაზე იპოვონ თავიანთი პატარა ადგილი, ჭირდებათ რომ ისეთი როლი მოიერგონ, როგორიც შენ დაუწესე მათ და უთხარი რომ აი ესეთი უნდა იყო ქარხნირებული ბოთლივით, რომ შენ ამ საზოგადოებამ მიგიღოს და თუ ასეთი არ იქნება, წადი მონასტერში. მარტივია. წადი, სადაც შენაერები არიან. ანზორ, ასპიროზასთან დაკავშირებითაც მინდა კითხოთ, რა სიახლებია, როგორი სამზადისია საახალწოდ, ნუ ნაწილობრივ უკვე ვისაუბრეთ ჩვენს წინა გადაცემებში, მაგრამ იქნება არის კიდევ რაც შეგვიძლია აღნიშნოთ ახლა. ეს რაც ყველაზე მთავარია
მთავარია მინდა რომ ვუთხრა რომ 21 რიცხვი დღეს 3 საათზე მთავრდება ღამის 3 საათზე. ღამის 3 საათზე. მთავრდება მიღება უკვე იმ რიტუალზე რომელსაც ჩვენ ყოველწლიურად უკვე რამოდენიმე წელი ავატარებთ და ეს არის გაწმენდის, გაძლიერების, ოჯახის კურთხევის დალოცვის წელი. ეს ერთხელ კეთდება ეს რიტუალი, ხო? კი ბატონო, და ჩვენ 12 დეკემბრიდან 21 დეკემბრამდე ქონდა ეს პერიოდი, როცა ვაგროვებთ ადამიანების მონაცემებს და უბრალოდ ვატარებთ ამ ესე ვთქვათ ინდივიდუალურად ხდება თუ შეიძლება ერთად ოჯახზე. ინდივიდუალურადაც და ოჯახს ამ შემთხვევაში, ამიტომაც ეს სურვილი გაქვს მათ შორის ჩვენს ემიგრანტებს, მათ შორის მსმენელებს და ასე შემდეგ, ყველა შეუძლია რომ შემოუერთდეს, ჯერ კიდევ არის დრო. რადგანაც ამას ვამთავრებთ 21-ში, ანუ ძირითად ნეგატიურ ზემოქმედებს წმინდავთ, უკვე 25-დან 25-ში, უბრალოდ 24-25-ში ტარდება ესეთი მოქმედებების ერთობლიობა, ესე ვთქვათ რიტუალი, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ კეთილდღეობა, ფინანსები, ურთიერთობები, ის რაც ადამიანს სურვილი აქვს, ამას ვუძახით სურვილის გამყარებას, შეძლოს. მე ესეთ შესაძლებლობებს ვაძლევ ხოლმე ჩემს ირგვლივ მყოფ ადამიანებს იმისთვის, რომ სპეციალისტმა, პროფესორმა, ვინც იცის ეს როგორ კეთდება, ანუ მე, გაუკეთოს მათ ესეთი საჩუქარი და მადლობა, გაუკეთოს ესეთი საჩუქარი და მისცეს მათ იმის ძალა, რომ შემდეგი წელი უფრო უკეთესი იყოს. Da, ეს ხდება 25-დან, ხო? 25-ში. ყოველთვის 12 წლიდან მე ჩემთვის აი ამ დღეებს ვიყენებდი იმისთვის, რომ კარგავთ ყოფილიყან მთელი წლის მანძილზე, რომ არაფერი აღარ გავაკეთო შემდეგ, ხო? აი ეს დღეები არის ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი. ანუ ეს დღეები, ეს დეკემბერი არის ყველაზე მნიშვნელოვანი, როგორც მივხვდი, რომელიც შემდეგ უკვე ერთი წლის განმავლობაში, ანუ ამ დღეების მიხედვით ხარ ადამიანი და არსებობ, ხო? კი ბატონო, აი ყველა ენერგეტიკული დაცვა, ენერგეტიკული წმენა და ხო ამ შემთხვევაში მოზიდვა მატერიალური კეთილდღეობის, პარტნიორული ურთიერთობის, ყველაფერი ჩემთვის მნიშვნელოვანია წლის მანძილზე, ყველაფერი კეთდება დეკემბრის პერიოდში და შემდეგ უკვე მთელი წლის მანძილზე ვიღებ აი ნაწილდება ეს ყველაფერი, როგორც საჭიროა ესე. ვიღებ მოსავა, ჩაფიქრებულ მოსავა. თეთრი იანვრიდან დეკემბრამდე. კი, და უკვე 12 წლის შემდეგ ჩემი ეს თქვა ასაკიდან, აი უკვე ყოველი წელი ჩემთვის არის ის დღეები, რომელიც მნიშვნელოვანია და ეხლა უკვე რადგანაც ეს საჯაროა, ანუ გადავწყვიტეთ, რომ ბოლო 7 წლის მანძილზე ეს ყველაფერი სხვებისთვისაც ყოფილიყო ხელმისაწვდომი, მე პირადად ვატარებ ამ ყველაფერს მათთვის და ეს გარკვეული საჩუქარი გამოდის, ესე ვთქვათ, გადაწყვეტილება, რომ აი ესეთი კარგი სახელწოდების საჩუქრები არის, მოკლედ ასპიროზაში და ვენგომ როგორც მასწავლა ტელეფონის ნომერს გამოვაცხადებ, მოვიკითხავთან 577 212 777. აი ასე, მართლა კარგად ჟღერს. ვენგომ სწორად გირჩი. კი, კი, სწორად გირჩია და მოვიკითხოთ ჩვენ. მაგრამ არ დაგვავიწყდეთ ეს ყველაზე მთავარი. ნახეთ ადამიანი, მე ხშირად მეკითხებიან ხოლმე დაცვა, აი ეს ენერგეტიკული დაცვა რა, სახლის დაცვა გამიგია ხო, ავტომობილის ხო ძალონები ვიცავენ და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ენერგეტიკული დაცვა რაში გვჭირდება? როცა ადამიანი სახლიდან გამოდის და უკვე დგება გარეთ, თომას არაფერი არ იცავს, შეიძლება გავიდეს სახლის გარებიდან და უცებ მოხდეს ის, რაც არ უნდა მოხდეს, ანუ უბედური შემთხვევა, ხო? ჩვენ უშვებ ჩვენ შვილებს სხვადასხვა ადგილებზე, ჩვენს პარტნიორებს, მეუღლეს, მშობლებს, ასე შემდეგ გადავაადგილდებით, ესე ვთქვათ, ავტომობილებით და ასე შემდეგ. ანუ დაცულები რომ ვიყოთ. რამდენი საფრთხეა ჩვენს ირგვლივ? რამდენი წინააღმდეგობაა ჩვენს ირგვლივ, რამდენი ბოროტება დადის, რამდენი აგრესიული ადამიანი, რამდენი მანიაკი, მოდით ესე ვთქვათ, და რატომღაც ჩვენ აი ამ პერიოდის მანძილზე ესენი არ გვეხებიან, ესეთი შემთხვევები არ გვემართება. აი ჩვენ ტელევიზია გვაქვს ჩართული, ტელევიზორი ხო, ან სხვადასხვა საინფორმაციო ამბებს უსმენთ და ხედავთ, რომ აი რა ამბები ხდება ჩვენს ირგვლივ და ჩვენ ეს არ მოგვდის. ესე იგი, ჩვენ ვართ დაცულები. ენერგეტიკული დაცვა, მფარველობა, რაც სულერად მოდის, აი როგორ გამოიყურება, რომ ყველასთვის მისახვედრი იყოს, რომ აი შენ მიდიხარ რაღაცა გზაზე კონკრეტულად, ხო? ძალიან ხშირად ყოფილა ესეთ შემთხვევა ჩემს პაციენტებთან და არა მარტო მეგობრებთან, რომ მიდიან ადამიანები და აქვთ დაცული მანქანა ენერგეტიკულად, ხო? და უცებ მანქანა გაფუჭდა და დგა 10 კილოს. ხო და რატო ხდება? თუ არის ეს დაცვა? ნახეთ, ზუსტად ეს არის, რომ მან
Arida, istina undegoba, istina undegoba, rats momaval și roxazeda, man gageta, es automobilist, gamarta, da, cazavide da mihtazin, ram, hela, sudi, ambav, mohtara, da, rogur. Sati, ce-i smet, belgium, colim, sati, belgium, mohtara, momente, bicho, bicho, mohtara, mezgeri, samovida, asesem de ktai, ramudeni, mezutita, drema, scaupučta, es automobili, nervilo, bema, zerato, rato, rato, magra, mihtaro, gadarcha. Isruara, ai cine putam parco. Ce mișcăm practica și seti uamravi movlinar se bucură. Da, cu asta scoare băși cine, băi cât dat. Da, și să spunem să te zidăt cu auzile beli aromar. Trebuie să am bevre, ce nu gunia cu alăru este cu natelic abe bitadie. Tu gagiri mi-ai pusat în mine, îi sunt și nieni. Energo vampire, băi, cu al arapel vor cu ce mișcăm uamravi. Pacienti aris, ai am problemit, romel zan, sașișira, cât să aris, ai magalita dacalma, romel mă, tavis dacal, țartva, bedisera. Țartva, șiria. Italian șiria. Da, nahet rogurira, cât să aris, ai aris, mumrimaris, cocoho, edzleva partnerebi, edzleva neorina hevrebi, aris armate bulicari, da, și cu el a pășit, ucep, movida. Dacă alim, dacă alim, romemat iti, artva, se sketil dreopa, mast dait romușa, gadis, schratve, erticeli, escoguit scheps, misit schorobit, schorobit, se sketil caril de vedar, ceba araprit. Visat uhuarda, imasat zaharuhuars, zemegobreba, istaharemegobreba, carieră și romas armate bulei cu ucue, isetice armate bulei araristă, ucure, stavis megobarsta, hedas. Romis Cavela, Persic Armate Bulia, acum de masara periar. Tu dai rău, da, gava, ca ce-ți mai spui? Am zis, ideea este că e brutul, e chitoții, o să-i zic, mă grav, ai hrșirat teba, homem, ca să-i arăt sebi, urtier tobe, și carista mama, ca ți-i sta zoga, da-ți horeba și ho, roța e natala, da, da, mi-aș, hotebirom, unda sudi, și leba, unda-ți pierse ghicinotes. Da, hrșirat guit cu amsa, da, mi-a nepsu, ai rudis, rudis, unda da, ubrundes, ragața sa hitma, ai zis, chiar o ciudat gahte, si sa da. Mi-am imaginat, scorebam, ragat, moment și mai instana, jos, isrom, arastoria, isrom, mihtesro, șendro, gormogekca, hami, mihtira se scorebam. Simar, le-ai dat tu, mogat, tot. Simar, le-ai dat, mihtira, mi-e oveltris. Arbrunde, ba, este negativ. Dar atât, îi sar imsahureps. Imsahureps. Tu, bravo, tunda, e slama, se dar arată. Tu, bili, ce un sirgul, samkar, robot, scoam și de ben homerom, tu, borot, sa, ikam, și sa, ba, mi se dă borotat. Tagi brundebis. Ara, nahet rogurarism. Zogi regete vtanu proumart, leptai belgir copila. Ho, ara, ara, ris, nahet istușem brutebas gigeteps, ho, ara, ris, auțile belero, masesi, tau brundeba, namizgamo, daiș ceba, da, șentu gagațuala, da, ormocit, reitire, da, srem și atene, tregamero, isice sei knebara. Ara, da, meore, is mihuteba tuara, imasro, șengamo, kide, uare, ziar mihuteba, șengamo. Amitom, zac, samcaro, sua mecanisme, biax, pirul, rato mogi vide, șen, rato mieți, ma simi supra. Ani, s-a făcut tot altfel, mi-e dihar. Ok, rato mieți, ho, nahet rogoraris, beuri adamieni, adzlev, simi sa șualebas, tundat partnerul urtertobaș, practicul ambav smovihuan, nahet șen, meuri adamieni, airce, ghihuar, zginda, ta mieți, ho, el a prisuplepa, ho, ai bolom de rostul, ia, ha, dosai, roman, șeni, su. Da, și ne brali. Gana, cile. Da, și ne brali, iar are și un hogindo, da, erdule, ba, am și întrucă și mizgan, meorina, hăvizgan, da, man, ghid hrarom, am și întrucă și dam cildi, dam șordi, țadi, ara, și mai inți, ghinde, ho, meorim hare, am etc. Ero, este smarte, vihoara, e ha, ho, algavi, cu zodu, agar mi hoar, ha, ho, andragața. Na, hai, trăgura, este să rizgamot stepi. Romulitat samharo gamut webs, ramdenet zlieri, ramdenet magari harda, es bici amisus, arda iscepa, imitoroșen, kascaula, estukat masaule, romelic, mosaule, stuksavs, imistuis rog, argiga, tesan, șobeli, romelic, stuksavs, imistuis rog, estukat, argiga, izardos, da, tshilcal, șeheli, arčapos, da iscepa. Imiștii s-roasă. Ar, ar da iscepa. Aia și întotdeauna și este pirovne, ar da iscepa. Imiștii s-ro, mas ragața concretului unare, opția mistă. An, magalitate, tundați megubare, romă, mați gigalata. Ești
filosofosi ambos megubari imistvis aro giralatos da kali imistvis aris ro masats da kali qavs ar da gaviqtes da shen tu mas endob isits vigatsas endoba da imisits vigatsas etqvis da akidan gaomdinare tu es mekanizmi ich da shen mas ende isits vigatsas endoba da damnashavis ro zar aris ro svas artsis da albat upro shen khar არ ხობ დამნაშავე მაგრამ მეორე ამბავია რა ცოდვა ჩაიდინე ასეთი ან რა საიდუმლო გაქვს ისეთი რომ სხვას არ არქონია ზოგადად საიდუმლოები უნდა გავანდო სხვას აი როგორ ფიქრობთ იცით რა არის მე გირჩევთ იმას რასაც მე თვითონ ვაკეთებ არ კონდოთ საიდუმლო დააშავე მე რას დაეცეფრო დააშავე შენ ეს დანაშაული მაგრამ აფიშირება არ არის საჭირო ანუ ხო არ არის ნახე ისეთ ვერაფერს ვერ გააკეთებ რაც სხვას არ გაუკეთებია რაც სხვას არ ჩაუდენია და რითი ხარ ხა შენ ადამიანო იმაზე უკეთესი ან რატო არ შეიძლება შენ ესეთი მოგივიდეს რომ მე ეს ინანო და დამალო მიყვარს უღალატე რა ვქნა ადამიანი ვარ ხო ანუ მე ზოგადად ვამბობ შესაბამისად რას ნიშნავს საიდუმლო მითხარით ის რაც მალავდეთ ჩემი სუსტია ანუ თქვათ რაც მინდა რომ მე თქვენ გაგანდოთ მაგრამ არ მინდა რომ სხვას უთხრა ღირს თუ არა რომ გითხრათ თუ მაინც არის ის მომენტი როგორც აღნიშნეს თქვენ ყავთ მეგობარი როგორც საიდუმლოთ და მინდა რომ თქვენ შემინახოთ ეს საიდუმლო არ თქვათ იმიტომ რომ არ შეინახება ეს თემა არ შეინახება რა თქმა უნდა მაგრამ გააჩნია კიდე ვინ არის იმიტომ რომ დავდივარ და დავატარებ ნახევარი მსოფლიო საიდუმლოებს მაგრამ ნახეთ როგორ არის რომ გააჩნია ვისე უბნებით და რატო შესაბამისად დამიჯერეთ რომ არ არსებობს ესეთი ამბები და მოვლენები რომელიც საიდუმლო ამას რომ ფუთავთ ეს ლამაზად რო აი ხა მიმეგობრე მიერდგულე და შემინახე ეს საიდუმლო და რა გააკეთე ისეთი რომ აი ხა სხვას არ გაუკეთებია თუნდაც მაგრამ და რას უფრთხილდები კიდე რომ მედიაზე უარეს რამეს გააკეთებ ძმას მოკლავ იმისთვის რომ მამას უღალატებ იმისთვის რომ ნუ ყველაფერი ხდება და შეიძლება მოხდეს მაგრამ ახალი არაფერი ახალს ვერაფერს ვერ დააშავებთ მოკლედ ამიტომაც გადახედეთ ისტორიას და მიხვდებით რომ ყველა ამის არ დასჭილა ამიტომ თავისუფლად თუ გინდათ რომ იცხოვროთ მინიმალური საიდუმლო და დაცვას რაც შეეხება ის რო დაუბრუნდეთ მაგ თემას აი იყო საუბარი ის რომ სამყარომ აგვარიდა ხო რაღაც გარკვეული პრობლემები იმიტომ გაჩერდა ის მანქანა რო შემდეგ წინ რაღაცა დაბრკოლებები გველოდებოდა და ამ შემთხვევაში როგორ ხდება ეს დაცვა რიტუალი ტარდება ორი ტიპის ადამიანები არსებობენ. ვისაც ეს დაცვა ენერგეტიკულად აქვს თვითონ, ანუ დაბადებიდან, ვე? მას აქვს საგვარეულო ძალა, ვინც იცავს, ფარველი ანგელოზები ძლიერ, რომელიც ფარველობენ და ასე შემდეგ. და ეს რაზე არის დამოკიდებული? როგორ მიხვდეთ? ეს არის ზღვაზე დამოკიდებული, ეს არის მის რწმენაზე დამოკიდებული, ამ სულის ამ ცხოვრებაში ინკარნაციაზე, როგორი სულები მოყვათ, მაგრამ ესეთი ბუნებრივი პროგრამა ოდიშით ბუნებრივი დამცავი ფუნქცია აქვს ძალიან ცოტა ადამიანს, აი ძალიან ცოტას ვერ ვიტყვი. აი ზოდიაქოების მიხედვით არის თუ არ მაგაზე არ არის დამოკიდებული. ინდივიდუალური არის ამ შემთხვევაში გააჩნია ადამიანს რა მისია აქვს ცხოვრებაში, რაც უფრო დიდია მისი მისია, რაც უფრო დიდია მისი გაბარიტები, კალიბრი, მით უფრო ძლიერ დაცვა აქვს ხოლ. მაგრამ მარტივია შემჩნევა ამისი, გახვედი გარეთ, გადაგიბრუნდა ფეხი, ქცევი, ხო? წაიქეცი, სახში გივარდება ნივთები, ხარ ესე თქვათ რაღაც ესეთი უცნაურ სიტუაციებში ვარდები, სწორგზაზე ეცემი და ასე შემდეგ. ანუ ესეთი ბევრი შემთხვევა როცა ხდება, რომ მიდიხარ უნივერსიტეტში და ის რაც იცი, იმ ბილეთს ვერ იღებ და იღებ ყოველთვის იმას რაც ისაც საერთოდ არ იცი. ასეთი წარუმატებლობების სიმრავლე, გარკვეული ალგორითმი როცა ხდება შენ ცხოვრებაში, მიხვდი რომ დაცვა არ არის. სხვა ერთხელ შემოგხედა ვიღაცამ და აზიანა შენი ურთიერთობა, მოდის შენი ესე ვთქვათ ხვდები ნაცნობებში, ანუ ურთიერთობებში გამთქნარებს გეძინება, სახში ძლივს მიხვალ, იმიტომ რომ დაზიანებულია უკვე შენი ენერგო რესურსი, მიხვდები რომ დაცვა არ გაქვს ისეთი როგორიც ჰქონდა, ან ისეთი ტიპის რომელიც დაგიცავს, ხო? შენ თუ ადვილად გადადიხარ სხვის აზრზე, ადვილად ახტენ შენს ზემოქმედებებს, მსგავს
უკვე არის თუ ადვილად მანიპულირებენ, ადვილად გძარცვავენ, ადვილად კარგავ ფინანსებს. ხო, აი ეს ყველაფერი ესეა და დარეულ, დარეული თუ ხარ. და ასევე თუ ხდება ისეთი ადამიანები, რომელიც ეს ვთქვათ პარტნიორო ურთიერთობაში თუ სულ გატყუებენ, სულ წყენენ, სულ ქტკენენ, ხო? აი ესეც არის ის, რომ დაცვა არ არის, მაგრამ არ დაგვავიწყდეს, რომ შეიძლება დღეს დაცვა გქონდეს ძლიერი წინაპრებიდან, მაგრამ ხვალ უკვე ამ დაცვამ ვეღარ მოახერხოს ჩვენი დაცვა. ან მაგალითად ვითხოვოთ, რომ კონკრეტულად ჩვენ შვილზე გადავიდეს ის დაიცვას და ასე შემდეგ. ამიტომ ეზოტერიკაში არსებობს ესეთი ორი ტიპის ადამიანები, რომ ბიოლოგიური დაცვა გააჩნია და იშვიათობა არის. იშვიათობა არის და ვისაც არ გააჩნია. ვისაც არსებობს ეს თილისმა ამულეტები დამცავი. და ამ შემთხვევაში ანუ მივდივართ პროფესიონალთან, ანუ მოვდივართ ჩვენთან და დაცვას, რომელი ტიპის დაცვა ჩვენ გვჭირდება. და ისე ამ ინტერესებს, აი კარგი, ჩვენ მივიღეთ ის იმ ტიპის დაცვა, რაც ჩვენ გვჭირდება. რა ვადაზე არის ეს ყველაფერი გათვლილი, ან როგორ ხდება 6 თვეა, 9 თვეა, წლებია, თუ შეიძლება ეს იგივე ამულეტი რომ დაზიანდეს, უკვე ხვდებით რომ რაღაცა ახალი გვჭირდება. გააჩნია ადამიანის კალიბრს, ესეც მნიშვნელოვანი ამბავია, იმიტომ რომ რა მასშტაბის ადამიანია თვითონ და რა სივრცეზე აქვს გათვლა, ვინც მღერის, ვინც ცეკვავს, ვინც ხალხის წინ გამოდის, ვინც ამ შემთხვევაში როცა მათ უფრო ძლიერი ჭირდებათ, იმიტომ რომ ყოველი თვალი გაფიქრება ვიდ ტელევიზიიდან უყურებს, ეს ყველაფერი მოქმედებს და ხშირად მოქმედებს მათ პირად ცხოვრებაზე, მოქმედებს მათ, აი წარმო აგრესიის მთელი ტალღა მოდის კონკრეტულ ჟურნალისტზე, ხო? ეს არც არ მიდის, ეს სადღაც ილექება და ჩვენ ამისი ბევრი ხილვა შეგვიძლია მერე რამოსდით ამ ჟურნალისტებს, რამოდით ამ ცნობილ ადამიანებს, როგორი ტრაგედიებს, კი ბატონო, კი. ტრიალებს მათ ცხოვრებაში. ყოველ შემთხვევაში ძალიან ახკმადია. ხო, მათი ჯანმრთელობა, მათი ოჯახი, მათი პარტნიორული ურთიერთობა და ასე შემდეგ. ამიტომაც ამ შემთხვევაში ტიკეტდება შემდეგი ან 12 წლიანი დაცვა. ა 12 წლიანი. 12 წლიანი. და ეს არის 12 წელი გარანტირებულად. თუ შეიძლება რამე კიდევ შეემთხვეს ადამიანს ისეთი, რომ მოერიოს ასე. ცირთა ცირთა ძლიერი დაცვები გარანტიით. გარანტიით. მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ჩვენ მუშაობთ კოლეგებთან, გვაქვს ურთიერთობა, ცოტა პატარა წრე არის, ხო, გვიწევს 100-200 ადამიანთან შეხება დღის განმავლობაში ან თვის განმავლობაში და ეს ადამიანები, ну, შესაბამისად 3-წლიანი, 5-წლიანი დამცავი ფუნქციები სრულად საკმარისია. ყველაზე დაზიანებულები ენერგეტიკულად არიან, ვინც მუშაობს მომსახურეობის სფეროში, ხო? ბანკის თანამშრომლები. ისაც ხალხთან აქვს შეხება ყოველდღიურად. კი, რა თქმა უნდა, ვინც აგრესიას იღებს, ხო, თავის თავზე. აი მაგალითად მასაჟის სპეციალისტები, ხო, ძირითადად ეს ადამიანები თავისი ხელი ბიოლოგიური ენერგიით სხვას კურნავენ, მაგრამ ამ ნეგატივს იღებენ, ხშირად ავადდებიან პრაქტიკაში, ხო? ბანკის თანამშრომლები, ვინც პირდაპირ შეხება აქვთ ადამიანებთან, კრედიტებს გაცემენ და ასე შემდეგ, შეიძლება მათი ფინანსური რესურსი დაკარგონ და წარუმატებლობაში ჩაიგდნენ თავიანთი თავი. ხშირად არის ესეთი ადამიანები, ვინც არიან მუშაობენ, ასე ვთქვათ, სტრუქტურაში პოლიციელები თუნდაც, ხო, იმიტომ რომ ცირთა როცა ჯარიმას დაგიწერენ სამართლიანად, მაინც შენ გიჩდება მისმოთ აგრესია და მაინც ჩდება აგრესია, გინდა არ გინდა, ხო, და შეიძლება ერთი თვე არა და ბევრი პატრული გვისმენს ახლა და პოლიციის თანამშრომელი მოვიკითხავ მათ, მაგრამ მაინც არის რა, ეს ქვითარს რო ხედავ ღიზიანდები, გინდა არ გინდა. ამიტომაც მათ აუცილებლად ჭირდება სამწავლო ფუნქცია, საცობში. მანქანებს რა, ერთმანეთს მოკლედ. ხო, და წარმოიდგინეთ, რომ აი ჩვენ სირგული რამდენი სფეროა, სადაც თუნდაც ჩვენ თვითონაც გაგვჩვენია აგრესია, თუნდაც სამედიცინო პერსონალი, ხო, ეს არის ისეთი ამბავი, როცა შენ პირდაპირ დაავადებულ ავამტყოფ ადამიანთან გაქვს კავშირი, ხო, შეხება მათი ენერგია შენზე მოქმედებს, ეს სახლში მიგაქვს შემდეგ, უზიარდება იქ და ამას გარკვეული პრობლემები შეიძლება ჰქონდეს ძალიან დიდი. ნახეთ როგორ არის, შეიძლება ეს პირდაპირ ადამიანზე არ იმოქმედოს, მაგრამ იმოქმედოს მის შვილზე, მეუღლეზე, ოჯახის წევრებზე, იმიტომ რომ თვითონ იმდენად ძლიერი იყოს, მიჩვეული იყოს და ვერ აღიქვავდეს ამას, მაგრამ სხვები, ვინც შედარებით ცუსტები არიან, დაუცველები არიან მსგავსზე მოქმედებისგან, ამ ყველაფერს აღიქვავენ, ხედავენ და გრძნობენ. ამიტომაც დაცვა ერთგვარად ყოველწლიურად საჭიროა იმისთვის, რომ მინიმუმამდე დაბიყვანოთ
ალბათობა იმისა, რომ დავაზიანოთ საკუთარი თავი და არა მარტო საკუთარი თავი, ჩვენი ოჯახის წევრები. ვიზრონ ჩვენი ოჯახის წევრებზე. ნახეთ, წარმოიდგინეთ, მე მუშაობ რამოდენიმე წელი და არის ჩემს ირგვლივ კოლეგები, ასევე ეზოტერიკოსები და სხვა შორის ხა მომრავლდნენ გარკვეული ტაროლოგები, რომელიც სხვადასხვა პლატფორმებზე თავის, ასე ვთქვათ, რჩევებს და ასე შემდეგ გასცემენ საკმაოდ საინტერესო მასშტაბში, თუ მათაც არა დაცვა, ეგრევე ეთხობათ თვალებზე, ეთხობათ ენერგიაზე, ცხოვრებაზე და ასე შემდეგ და ამიტომ პირველ რიგში მათ ეს უნდა შეისწავლონ, იმიტომ რომ ვადევნებ თვალს რაღაცა პერიოდის მანძილზე, როცა და ვხედავ, რომ ადამიან, რომელიც საკავშირო გავლილი ხო უნდა კონდეს რაღაცა გარკვეული ეტაპები ცნობ ხო არა ცოდნა ხო კონდეთ ხონდა კონდეთ მიღებული აქტივობა მათი, მაგრამ ხშირად მათი ენერგია უკვე იმდენ დაზიანებულია, საკუთარ თავს წირავენ იმის გამო, რომ რაღაცა ყურება კონდეთ, არ ვიცი რა უნდა კონდეთ, მაგრამ დაახლოებით არ არის ეს, ასე ვთქვათ, ახალი ამბავი. ხო, მაგრამ ხალხი ხო ზიანდება, როცა სერიოზულ, ასე ვთქვათ, რჩევებს იღებს, ან იგივე იმ ტაროს კარდზეც რო ვისაუბროთ, იმიტომ საკმაოდ ხშირია, მეც მხვდება. ტაროლოგები? არა, ნახეთ როგორ რაღაცა არის, პირველ რიგში ძალიან სასიხარულო ამბავია, რომ მომრავლდნენ. ეს უკვე კონკურენციას ქმნის და ქმნის იმას, რომ გარკვეული განათლების დონე, გარკვეული ცოდნითი სივრცე ფორმირდება. ანუ ადრე თუ გვიან 10 უცოდინარიდან ერთი მცოდნე დაიბადება. იმიტომ რომ მათ ექნება გარკვეული ინფორმაციული ამბავი. ეს უკვე კარგია. მაგრამ რა თქმა უნდა, ადამიანები როგორც მიდიან ცნობილ ექიმთან, პროფესიონალთან, ვინც არის დიპლომირებული, სერტიფიცირებული მცოდნე ამ თავის საქმის, ესე არ არის ეზოტერიკაში, ხო, დიპლომებს აქ არ გასცემენ. სულიერ დიპლომი კიდე არ ჩანს. ამიტომაც ყველა თავისი სულის მიხედვით, თავისი გამოძახილის მიხედვით, ვისაც რომელი ადამიანი ერგება, იმასთან მიდის. ეს არ არის პრობლემა და დანაშაული, ვერავინ ვერ დაგაზიანებს, თუ საკუთარ თავს თუ არ დაიზიანებ, ხო? ამიტომ ვერ რაფერს ვერ ვიტყვი ცუც, უბრალოდ ამ ადამიანებს, ვინც ამ სფეროთი არიან დაკავებულები, ტაროლოგები, მათ შორის სხვადასხვა ეზოტერული მიმართულებებით აქტიოდ ვურჩევ, რომ ყოველთვის ეცადენ, რომ განვითარდნენ, ყოველთვის ეცადენ, რომ მეტი შეისწავლონ, ყოველთვის შეხედონ ამ სფეროს, ასე ვთქვათ, გარკვეული ეჭვის თვალით, გამოიძიონ ისტორია, იცოდნენ სრულფასოვნად ეს ამბავი, სადაც მოხვდნენ და შესაბამისად აი ეს განვითარებისთვის აუცილებლად გაწმენდის მეთოდები, აუცილებლად დამცავი ფუნქციები არ უნდა დავავიწყდეთ და მეთოდები რის თქმა შეიძლება და რა შეიძლება მათთვის თავად დამაზიანებელი იყოს, იმიტომ რომ არის გარკვეული სფეროები, გარკვეული საკითხები, გარკვეული რჩევები, როცა საკუთარ თავზე იღებ ვალდებულებას და ეს ვალდებულება შენთვის შეიძლება იყოს დამანგრეველი. პირიქი ჩემოტრიალდეს, ესე იგი შეიძლება. ადამიანს არ შეიძლება უთხრა ყველაფერი. ყურე და მოდი გავესაუბროთ ანზა იგის პირველ რადიო მსმენელს. საღამო მშვიდობის. გამარჯობა კინოცვალე. გამარჯობა. თქვენი სახელი? ნაზი. მე მქვია ნაზი. ვარ ჩინჩალაძე. მოგესალმებით. კაპიტან ნაზი. გილოცავთ თქვენი ფარველი ანგელოზის დღეს. გამარჯობა, რომელთანში ვარ დაბადებული? აუცილებლად გისმენთ? ხო. დაბადებული 1951 წლის 17 მარტში. დიახ. ხო. და მაინტერესებს. აი, შაქრიანი დიაბეტი მაქვს და თვალები შუქი მაქვს 0-ზე დაწეული და მინდა 33 წელში გავიკეთო ოპერაცია და აი როგორ წავა ჩემი საქმე, შეიძლება თუ არა? კი ბატონო. და ერთი შეკითხვა კიდე თუ შეიძლება, ანუ გენაცვალე. დიახ. ხო, აი როგორ აღიხსნა არ ვიცი. უკვე დიდი ხანია, სიძმრებიო, ეს ისაო, ესე გული მაქვს, რაღაც ადგის მაჩვენებს, რომ აი ხმილი და რა ვიცი რა ხდება. და მე შეიძლება რომ მივიდე მაგად კიდე, რას მეცხიე. სიზმარში ხედავთ ყო რაღაც ადგილს და იქ უნდა მიხვიდეთ და ვერ მიდიხართ? მეშინია. რა, ეშინია და არ მიდის. რისკი ეშინიათ? არ ვიცი, რატომ ეშინია, არ ვიცი და საერთოდ მივიდე თუ არა. აი რას მეწე, მაგ ორ შეკითხვაზე გენაცვალე. დაარქით.
დიდი მადლობა, ნახვამდის, კარგაზანდებოდეთ. გაიხარეთ, გაიხარეთ. ბედნიერად გილოცავთ დამდეგშობა ახალ წელს და დღევანდელ დღესაც თავარია. ნახოთ ახლა. აა, ნახეთ როგორ რაღაცა არის შემდეგი 2023 წელი უკეთესი იქნება რომ ჯანმრთელობის მდგომარეობის ზოგადი მიმართულებით დაბალანსების პროფილაქტიკის მოწესრიგების პერიოდად აღვიქვათ. მოვაწესრიგოთ, ასე ვთქვათ, ორგანიზმი იმ მდგომარეობაში, რომ უფრო მიზანშეწონილი იყოს სხვადასხვა ოპერაციული მოქმედებები და უკვე 2024 წლის პირველ საწყისში დაიგეგმოს კონკრეტულად ოპერაცია. აი ამ პერიოდში მკურნალობა რაც საჭიროა გაუმჯობესებისთვის უკეთ რომ ასე თქვა წავიდეს უკვე სიტუაცია ამ კუთხით ძალიან კარგია თუ ოპერაციული ჩარევის ასე თქვა პერიოდი მაინდამაინც არ არის რაც შეეხება მეორე კითხვას სიზმარს და ამ შემთხვევაში ამას თუ თქვენ გეშინიათ თუ თქვენ თვლით რომ ეს რაღაც საფრთხის მომტანია და ამ შემთხვევაში შინაგანი ხმა ამას გეუბნებათ და უჯერეთ თქვენ შინაგან ხმას. მაშინ არ უნდა მიხვიდე. ხო. იმიტომ რომ თუ ამის გეშინიათ, ესე იგი თქვენ ჯერ მზად არ ხართ ეს ყველაფერი მიიღოთ, შეიმეცნოთ, აღიქვათ, დაიჯეროთ და ასე შემდეგ, ამიტომ თუ შიშია თავი შეიკავეთ, სანამ შინაგანად არ მოგივათ ის ხმო, რომ უკვე მოვიდა დრო და ანუ ზად როცა იქნება, შემდეგ შეუდეა უკვე რომ დაუჯეროთ ჩვენს თავებს, ქვეცნობიერს. გავესაუბრეთ კიდევ მორგანჯა მსმენელს, იმიტომ სატელეფონო ზარები არ წყდება. მოგესალმებით პირდაპირ ეთერში ვართ. საღამოშვიდობის, მოგესალმებით ყველას, მოგიკითხავთ ძალიან დიდი სიყვარულით და ბედნიერი ვარ მომეცა საშუალება გამოვედი პირდაპირ ეთერში და კითხვა დამესო ბანტორი ბატონი აზორისთვის. მადლობა. მაინტერესებს როგორი იქნება შემდგომი პერიოდი კარიერის მხრივ. თქვენი სახელი? მისი სახელია იოსები, იგივე სოსო. დაბადების თარიღი 16/4/1979 წელი. როდო აქვს ესეთი რთული დაბადების თარიღი? 1979 წელი. 79. დიახ. ეხლა რამდენი წლის არის? 43. 43-ის ესე გარკვეული ამბები გადატანილი აქვს. კი. რთულეები. ძალიან ბევრი. ხოლე პერიოდი გვაქვს ახლა კარიერული თვალსაზრისით. კი ბატონო. ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ შეიძლება რა არის მას ებრძვიან. დიახ. ებრძვიან. კარგით. სხვა კითხვა გქონდათ რამე? არა, მხოლოდ კარიერული თვალსაზრისით მაინტერესებს. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ. კი, ახლოს ახლოს უნდა გადაათვალიეროს. ხო, ნახეთ როგორ რაღაცა არის, ცოტა წაშულება ჭირდება ეზოთერიულად ამ ადამიანს, იმიტომ რომ არის ბლოკები, რომელიც საშუალებას არ აძლევს, რომ ის, რასაც ეს ადამიანი იმსახურებს, მის ცხოვრებაში მოვიდეს. ეხლაც ესეთი რაღაცა ჩანს დაბადების თარიღში, რომ ვიღაცები ეღობებიან მის წარმატებას კეთილდღეობას. ანუ პროფესიონალის ჩარევა არის საჭირო, ანუ? ამ შემთხვევაში კი, იმიტომ რომ მას აი ზუსტად ის ამბავია, რომ დამცავე ფუნქცია არა აქვს იმდენად ძლიერი, როგორც საჭიროა და ხელს უშლიან, რომ ეს კონკრეტული რაღაცები განვითარდეს და შეიძლება ძალიან ახლო წრე იყოს ამ შემთხვევაში და აი ამ დროს თავის დაცვა ცოტათი რთულია. პერიოდი კარგი აქვს, მაგრამ ისე ნახეთ, ეს კარიერული წარმატება ხედავ, რომ ვიღაცები ეღობებიან გზას, უშლიან ხელს. რაღაცები ბოლომდე არ მიდის, ამდენი წელია უკვე, ისე როგორც უნდა მიდიოდეს ბოლომდე. ანუ საბოლოოდ რომ მიაღწიოთ წარმატებას კარიერაში და ზოგადად, ანუ საჭირო არის ამისთვის, რომ სპეციალისტი დაეხმაროს, თვითონ ვერ შეძლებენ, ანუ. არა, შეძლებენ, მაგრამ ცოტა გვიან, ანუ მაგალითად ამ წლის ბოლოს მოხდება ის, რაც უნდა მოხდეს უკვე აგერ. ხო და ეხა ვადები რომ შევამციროთ და მალე მოხდეს, ეგ ყველაზე კარგი ვარიანტია და ვერსია არის ხოლმე. მე მინდა რომ ვისარგებლო ეთერი და ვერ ვიცი რომ იუბილარი
იუბილარე გვყავს. იუბილარე გვყავს. ჩვენი ეს თქვა კოლეგა ესტონეთიდან და დღეს აქვს დაბადების დღე, მისი მფარველი ანგელოზის დღეა და მიულოცავ. Mes vila, ca usaqvaris kalbatonia, profesionali, sakutsari sakmis da didi madlieri var me misi tkveni damsakhorebit. Ese estonuris tqovi chavitsere. Da me aris tkven miulotsat me kartvelat ulotsam jamtelobas betnierebas da qualofes auketesos susurob tskhovebashe. Karkit. Suni bef Kristi. Suni bef Kristi. Suni bef. Kristi tula. Ese vistavle dabadebis dges miulotsa estona radats. Amito miulotsot da usurob betnierebas masats. Mets asove betnierebas. Kristis. Miulotsot is rodisapireb sakartvelos chapas. Tabervalshi apireps chveni kolega, romelits მუშაობს ჯანმრთელობაზე, ეს ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება არის ეზოტერიკაში და შესაბამისად თებერვალში მოვიპატიჟოთ თებერვალში თუ ჩამოვა ჩვენს გადაცემაში დიდი სიამოვნებით. Მე პირადად ძალიან გამიხარდება და ხა ჩვენი რადიო მსმენელებიც, ვისაც ჩვენი გადაცემა უყვარს, დარწმუნებული ვარ, ძალიან ბედნიერები იქნებიან მისი სტუმრები და მე კიდევ ერთხელ მადლიერი ვარ ამ ქალბატონის და კიდევ ერთხელ მთელი გულით, სულით ვლოცავთ არა მაგარ დღეს არის დაბადებული, ვლოცავთ დღევანდელ დღეს. Მორიგი რადიო მსმენელი, მოვიწვიოთ საღამშვიდობის. საღამშვიდობის დაგო მოგესალმებით, ჩვენ სტუმარსაც მოესალმებით, დასულ მოგესალმებით. სამი წელია ვეკავდა პირველად დავრეგე თქვენ რადიოში როგორც იქნა და მეთქე ალბათ ციფრები არ მოწონს ნომრის და იმიტომ არიზებ შემ ნომერს თუ გამიმართლე. პირველ რიგში გილოცავთ გამართლებას. გაიხარეთ. გაგრძელდეს გამართლებები სხვა სფეროებშიც. იცოცხლეთ, მადლობა დიდი. ბადონაზო, თქვენთან ამას შეკითხვა ერა 27 აპრილს ვარ დაბადებული 1962 წელს. კი, მართალია, ხა სხვა რამ გავს ფერზე უკვე მომგული, მაგრამ როგორ იქნება ჩემი ჯანმრთელობა მომავალ წელს გავარემონტო ზალა თუ ჯერ გავარემონტო. და ჩვენთან დარეკოს თუ არა, ვუპასუხებთ თუ არ ვუპასუხებთ? არა, საკმაოდ კარგი პერიოდი მოგდით. პრინციპში შემდეგი წელი და შემდეგი, ესე იგი, სადღაც 4 წლიანი პოზიტიური პერიოდი არის ჩართული და ამიტომაც ყველაფერი კარგად იქნება. გაუმჯობესების პერიოდია, შემდეგ წელს იქნება ბევრი კარგი შემოთავაზებები, განსაკუთრებით ეს იქნება მეხუთე თვის შემდეგ, ანუ მეორე ნაკადში წლის და სადაც მას ექნება ბევრი სასიამოვნო ამბავი, ახალი სიახლე, საწყისები და იმ ამბების ბოლომდე მიყვანა, რომელიც დგას დღის წესრიგში და რატომღაც ბოლომდე არ მიდის ბოლო 7 წლის მანძილს. ამიტომაც გარკვეული წარმატებები ელოდებათ. 13:02 13:02 უპასუხოთ ჯერ ზარმაში. უპასუხოთ მაშინ. საღამშვიდობის. საღამშვიდობის. გამარჯობა. გერმანიიდან გიკავშირებ და მაინტერესებს მომავალი წელი ფინანსური და ზოგადი. კი ბატონო, თქვენი სახელი? შორენა. შორენა. ესე იგი, დაბადების თარიღი? 1977 წლის 6 იანვარი. 77? კი. და ჩემი შვილებსაც მაინტერესებს თუ შეიძლება თუ არის დრო. კი ბატონო, მითხარით. 1996 წლის 21 ივნისი. 21? ჯა ივნისი. ივნისი? კი. დაბნეულია. სამ ბატონო. დაბნეულია, გადაწყვეტილება უნდა მიიღოს ახლა. ურჩიეთ რომ არ შეკრთეს. თამათ მიიღოს. თუ დაასრულებს რაღაცებს უკეთესი იქნება, არ ჩაეჭიდეს. მიხვდებით რაზეც ამბობ. კი. ხო, მეორე. 99 წლის 2 სექტემბერი. 2 სექტემბერი? კი. აჰა. ახლა ეს უკმაყოფილოა ეს მეორე ბიჭი, ხო? კარგი, მადლობა. კარგი. ნახვამდის. ეს თ გერმანიიდან დაგვიკავშირდა ჩვენი რადიო მსმენელი. მადლობა ყველას, ვინც გვისმენს, ვინც გვიყურებს.
Շորինաս թույս ֆինանսուրատ դա շնտխոշ կարյուլ չեմ դեկի ծելի կնբա, նեյտրալ ուրի, հարմոնի ուրի, ծելիս մե օրի նախյվարի, բերատ ուկատեսի կնվայիտրի, ծելիս պիրոլի նախյվարի, ստով ամսետ գարկովոլի գավունջո Սախելի է բերմովի նիշնի ամիտոմաց միստույս եխլա ձալյան նիշնովանի կադամցխոտի պերիոտի կեպես հայաց ման դա գզագամ խոպի պողոս, ծարսուսը դա ացկոս շորիստը, դա իծկոս ախալի ունարաբիս ախալի շեսազրլբիս միղեբա, կամուղենեբա, բերը ծարմատեպուլի պերիոտի մարդիս շեմտեք, ամիտոմաց ուրդի էրտով էպշե զիկնեբա գանտարեպաշի ծավլաշի թու կոնգրոտուլատ կարյուրը մարդուլ է, բիտանց միշուլ բարավուս բերոգան, բերոգան Կարգատ դա չակետոս իսկոլապեր այդ առարիս ասետուկ այդ սասուրվելիրում կատագրձել դես էմոցի որի դիզբալանսիակ ուս էխլ ամամենչ։ Հատ չէ խեպա որի սեկտեմբեր ատասրաս ոտխմոց դա ծխրամետի։ Պրամետիմ ակցենտի չրդը բարով այխլ արդակարգոս ծորի գզա, եմ տարով ծոտատի ացտա, դա այխաց ունդը դավաբրունով, լիանդագեպցը, դավաբրունով, ռոմ առացտես իմ գզաս, ռոմ էլից միստույս ծարմատեպես ունտանի իքն Ատասխրաս ոտխմոցտա շվիդի ծելի սալոմ է ճամրթելոբա ռոգորի իկնեբա, որի ատա սոզտա սամի ծելի դիդի մատլոբաո։ Ճամրթելոբիստ կոմարը ու բարիս բալանսիրը բուլի, շագուլի ավ տկատրոմ իմուննուրի սիստեմը շեմ դեկցոս մայնդամային ձլիերի առարիս, թու ամցղս համը կարորկ ուլի պրոբլեմը ճամրթելոբիս Ամիտոմաց մոտ ես ուտկա թրոմ ձլիերից էլ ճամրթելոբիս առարիս, սուստի ամայնց զոգադի ճամրթելոբիս կոմարը, ոբա թումցա իմ դենատ կատաստրոպուլ դախարեշեմ շոլի առարիս տա ես ստրապացուալի բադիր, ոգործ ամցել շելի բոդարով ես խոպելի, ու պրո դաբալանստեպը դա գածլի էր դեպա, թավարյաց առիս միստույս միխետոս, սերս պսիքոյամոցիորիմ դգոմարը, ոբա շիշեպի պոբիեպիր, ոմարից մաս շելի բա ամպերետ մա գավուչինը, չակետ Ну, да, брунде, барат, товария. Мадлоба. Ткоинс мадлоба, нахуам дис. Рога, ткоинс аршеева, пинаса без скаси схеба. А, аршеи для бода, если гиб. Аршеи для бода, и митаро. Мас таба дебе старих шияку сисеру, сасоцкло энергия, сасоцкло ресурсы, бу, кавшир дева пинаса, сту вин местан гачук, кеп зарсту адахарчу, а шемдек ми чам телобас, энергетикас проблема. Ого, если гиб, пропиру, но вицо, дет, адам, я не баро. Վիղացեպիս ուշերը, բիղացեպիս արշերը, բայստի մոգմենդ է պեյս դոտա կարիս իսրով տուրբուլ են տոբաս, կավոս, միս ծխորբաշի, ստրապատ գամովիսով ստու պուլս կասեսխեպս։ Սարդը տխոամը բերոս ոգադատ կասեսխեպս, ժոբի ադամիս Սանսա ինտերեսով ամբավի արիս, հրոցա վին մը պուզ գտխով, թու ուտխարիտրով, մեջ են էխը կչուկնի, դա շերձը գգնեպա մաչուկ է ուկա։ Եկը ծկարգի շետ աղպվվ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 
საღამშიდობის. გაიჩი. მე გაიჩიშამ. აა ერთ SMS ამოვიკითხავ, შემდეგ უპასუხოთ მაშინ. არა, რეკავს კიდევ. მაგრამ ტელეფონი არ ჩერდება, აქეთ SMS-ები მოდის. საღამშიდობის. საღამშიდობის. ქოი სახელი? ირმა 1975 წლის 5 სექტემბერი. 75 წლის? ერთწუთით 75 წლის? 5 სექტემბერი. 5, ხო? დიახ, ოჯახით ვაპირებთ საცხოვრებლად ქვეყნიდან წასვლას და აი ამასთან დაკავშირებით მაინტერესებს. ოჯახით აპირებთ წასვლას როდისთვის? ჩემი შვილია წასული და მოქალაქეობას რომ მიიღებს, დაახლოებით 2 წელიწადში ვიტევს და აი მაინტერესებს რა შეიძლება რაღაც დავიჩი. კი ბატონო, კარგი, გასაგებია. მადლობა ნახვამდის. ნახვამდის. ხო, ორ წელში აპირებენ წასვლას. იქნებოდა აქ შეიცვალო სიტუაცია და აღარც დასჭირდეს ბევრ ადამიანს საქართველოდან წასვლა და იქით ბევრი ემიგრანტი დაგვიბრუნდეს კიდეც საქართველოში. ხო, ნახეთ როგორ არის, თუ ეს ორ წელზე აქვთ გათვლილი, საკმაოდ სწორად გაუთვლიათ, იმიტომ რომ პერიოდები, ხელშესაწყობი, უკვე კარგი დადებითი პერიოდები მოსდით. მოგდით ირმა და ეს პერიოდები ხელშეგიწყობთ იმაში, რომ ოჯახის სიძლიერე, კეთილდღეობა ბევრად გაიზარდოს. დაახლოებით შემდეგი 3 წელი არის ეს მოძლიერების, მოციფულობის, გაძლიერების დრო, სადაც თქვენ მოახერხებთ, რომ ბევრ რაღაცა არეალიზოთ. აი უფრო წასვლაზე თუ იქნება საუბარი, აი წელიწადი და 8 თვე, წელიწადი და 6 თვე დაჭირდება და შემდეგ უკვე თამამად შეგვიძლიათ გადადგათ ეს ნაბიჯი, თუმცა სასურველია, რომ იყოს ასევე გათვლილი კონკრეტული დრო, რამდენი ხანი იქნებით იქ, რამდენი ხანი დაბრუნდებით უკან, იმიტომ რომ საქართველოს ენერგია საკმაოდ მობმულია თქვენზე. ეთყობა რაღაც. ანუ არ ღირს ის, რომ დიდი ხნით წავიდნენ? დიდი ხნით მის ირმას წასვლა არ ღირს კონკრეტულად, იმიტომ რომ მისი ჯანმრთელობა, მისი სასიცოცხლო ენერგია ქვეყანას საქართველოს. აი მე როგორც მითხარით მაშინ. ხო, არის მიბმული და მას აქვს ესეთი მისია, რომ ასწავლოს, გადასცეს ცოდნა ბავშვებს თუნდაც ან ახალგაზრდობასთან ასე. და ანუ აქ უნდა დარჩეს. თუ რაღაცა მისია უნდა შეასრულოს. და ანუ ზოგიერთი ამიტომ აი ადამიანი რომელსაც ძალიან უნდა თქვა წასვლა და იგივე აი პროფესიონალი გეუბნება რომ არა, არ ღირს წასვლა. და თქვა უნდა შეცვა, ხდება თუ არა შეცვა თუ იმოგზაუროს. იმოგზაურო, შეცვლა ხდება, მაგრამ ეს არ არის მაინდამაინც მარტივი და დარც კარგი ალბათ, ხო? ცდრაი დაახლოებით თუ რომელიღაცა ქვეყანა ჩვენთვის არის ცუდი, გადა ფარვა ამის შეიძლება 2 წლით მეტით არა. აჰა. გასაგებია. ეს SMS ამოვიკითხავ, სვენელები რომ არ გაგვიბრაზდნენ, იმიტომ დღეს ერთად სატელეფონო ზარები მივიღეთ. აბა ნახოთ ახლა ვის გამომართლებს. აა 1994 წელი 11 ივნისი, ლიკა 1994 11 ივნისი, მაგრამ კითხვა არ წერია სამწუხაროდ, მაშინ ვინც გამოვიკითხე, ესე იგი მე. აჯობებს, რომ აი რაღაცა კონკრეტული კითხვა მოგწეროთ, მეგობრებო. დაგვირეკეთ ხოლმე, ჯობია. ხო, დარეკეთ. დაგვირეკეთ. ბატონო, პერიოდი კარგი აქვს, შემდეგ წელს განსაკუთრებულად უნდა მოერიდოს მიჯაჭვულობას, ადამიანებთან ეს თქვა მოლაპარაკებაში შესვლას. ის პერიოდია, როცა ასჯერ უნდა გაზომოს და ერთხელ უნდა გაჭრას, დადებითი პერიოდია და შეიძლება ბევრი წერი მოიზიდოს თავის ცხოვრებაში, რომელიც გემრიელ ხორცს დაესევიან, ამიტომაც ფრთხილად, რომ თქვენი კარგი პერიოდი ცხვებმა არის აგებლონბოროთ. და კიდევ ერთი ახლა ვაიბერიდან ამოვიკითხოთ. გამარჯობა, თაკო წაიკითხე გთხო, 1997 წლის 8 ივლისი, ფინანსები, კარიერა და პირადიო, ნინო ქვია, ნია წერია, ხო? აი ამოვიკითხეთ ვაიბერიდანაც, ფეისბუქიდანაც, სატელეფონო ზარებსაც უპასუხეთ, დანარჩენი უკვე შემდეგ გოთხშაბათს გავაგზავნოთ მეგობრებო. იცით რა არის, რომ აი ფინანსებში უჩანს წარმატება შემდეგ წელს, განსაკუთრებით ეს არის მეოთხე, მეხუთე, მეექვსე თვის პერიოდი. აი ურთიერთობებს რაც შეეხება, ცოტათი არეულია ამბავი, იმიტომ რომ მისი შინაგანი ენერგია არ არის ბალანსირებული.
ამიტომაც ამას მივაქციოთ ყურადღება. Კარგი, და ახლა პრინციპის შემდეგ გადაცემა, რა თქმა უნდა, დაეთმობა ისევ და ისევ წინა საახალწო სამზადის, მოდის გვიახლოვდება უკვე 2023 წელი. Скоп, скоп, скоп. Да. Ელიოსი ბანდა. А, მადლობა დღევანდელი ჩვენი გადაცემისთვის. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. Და ჩვენს რადიო მსმელებს დიდი მადლობა მოწვევისთვის. А, ახლა ჩვენ ახლა ოჯახის წევრები ვართ, ხო? დამახსოვრებული ტექსტი. ხო, სხვაგან. ჩვენ ახლა ოჯახის წევრები ვართ. არ დაიდარდო ჩვენი ჩვენი გადაცემა გზაჯვარედინი და მადლობა ჩვენს მაყურებელს, ჩვენს მსმენელს ის რომ ყოველ 4 შაბათს 5 საათზე ელოდებით ჩვენს გადაცემას, იმიტომ რომ მთელი კვირის განმავლობაში არ წყდება SMS-ები. აი ესე ჩემი მისამართი დაგზავნია და მე ყოველას მე ვაგზავნი 4 შაბათს. დარეკვა და მე შევეცდები რომ შემდეგ პერიოდს მომწე უფრო კარგად და ეფექტურად გიპასუხოთ. მადლობა თაკო. ბედნიერი საღამო და გიოცხოთ დღეს. ძლიერებას უსურებ თქვენს ანგელოზებს და ჩვენს იუბილარს. მადლობა ჩემს ანგელოზებს. იუბილარს ქრისტეს კიდევ ერთხელ მიულოცოთ ჩვენი ეთერით გადაცემის დასასრულს, იუბილე და ყველაფერს საუკეთესო უსურვოთ ცხოვრებაში. გავიხსენოთ ტექსტი: Soon be with Christ. Soon be with